studiaši Kubas Anikidzia, Kubas Madluba. Salam shidobis. Robistvis. Me vaxsene ukve rom dges 5 ivlisia, dge romlis gaxsenebats ber chvengans zaravs da gansakutrebit chemzaravia is rom damokidebuleba mediisa da zogada demokratiuli institutebis mimart tslebis gamlobash kide upro metad mdzimdeba da amis magalitia ert-erti bolo shemtkhova erti kviris cin Misha Mshuldadzeze tavdasxma tartmnebuli viqavit ro es ariqo shemtkhovit saqopa tskhovrebunia da gze moqtari komplektis shedegi aramet organizebuli tsemis fakti tumtsa tu sistema amkhela resurs kharjavda ერთ ადამიანზე თავდასხმის განხორციელებაში ამის დაჯერება ჩვენც კი გვიჭირდა, თუმცა ფაქტები, ინფორმაცია, იდენტიფიცირება ადამიანების, რომელსაც ვახდენს, გვაჩვენებს, რომ ეს არის დიდი ალბათობით სუსის მიერ ორგანიზებული თავდასხმის აქტი. გავიხსენოთ 2 წლისიანდელი 5 ივლისი, ვისაუბროთ იმ ფაქტზე, რომელიც ახლა ვახსენებ. პირველ რიგში მინდა გავიხსენო ლექსოს ხსოვნა, თქვა Da, თქვა კიდევ ერთი ძალიან ნიშანდობლივი და მნიშვნელოვანი და ყურადღება მისაქცევი საკითხი რა რომ საერთოდ ჟურნალისტები მათ შორის ოპერატორებიც გაცილებთ უფრო მეტ სიმამაცეს ავლენ ვიდრე დაანჩენები ჩვენს უყველა მათ შორის პოლიტიკოსებიც ისეთ ადგილებში შედიან ქართველი ჟურნალისტები და ქართველი ოპერატორები და განსაკუთრებით ოპერატორებს ერჩიან Ორი ეს ლამის გმირობის ტოლფასია ისეთ ავტორიტარულ ქვეყანაში, როგორც საქართველო. Და წუხილი და სამძიმარი კვლავ და კვლავ, მარტო წუხილი არ ყოფნის ამას მეხსიერება უნდა და ამის საწინააღმდეგო ქმედებები უნდა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე ეს ხელისუფლება არ იქნება და ლექსოს საქმეც გამოძიებული იქნება, მიშას საქმეც გამოძიებული იქნება და ყველაფერი გამოძიებული იქნება ყველა ვარიანტში, იმიტომ ვინც არ უნდა მოვიდეს გიორგი შემდეგი ხელისუფლება მოვა ამ ლოზუნგებით. Რო სამართალი უნდა გასორდეს, დავნაშავები უნდა დაისაჯო. ლოზუნგები არც იმ ხელისუფლებას აკლდა, რომელიც დღეს ხელისუფლებაშია და მაშინ ოპოზიციაში იყო იმ გაერთიანებაში, რომელიც წევრიც თქვენც იყავით. სხვა შორის კრიტიკოსები ჩვენი არხის ან თუნდაც ჩემიან თქვენი ხშირად გვახსენებენ 2007 წლის მოვლენებს იმედზე განხორციელებულ შეტევას მედიისადმი გამოვლენილ ძალადობრივ ფაქტებს რომელსაც ჰქონდა იმ პერიოდშიც ადგილი რა პარალელები შეიძლება გავავლოთ და რამდენად რელევანტურია დღეს საერთოდ იმ ამბების გახსენება იმ ხალხისგან რომლებიც მაშინ ჩვენს ბრძოლასა და დაპირისპირებაში სხვადასხვა მაშინას დემოკრატიული ინსტიტუტების გადასარჩენად ჩვენს გვერდით და მახლობლად საერთოდ არ მიახარჩანდა პირიქით ბანაკში კი ბევრი მახსოვს გიორგი ჩვენი მოტივაცია მაშინ რა იყო წინა ხელისუფლების დროს მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლების დროს რა თქმა უნდა მიდიოდა ძალიან სერიოზული და რადიკალური რეფორმები, მაგრამ იყო ძალიან სერიოზული შეცნობები ხანდახან საბედისწეროც და ჩვენ იმ ხელისუფლების ცვლილებას იმიტომ მივეცით ხმა, რომ უკეთესი გვინდოდა და არა უარესი. დღეს ჩვენ მივიღეთ უარესი. Და ყოველთვის ასე იქნება, რა თქმა უნდა, ხა როცა არის, მაშინაც ოპოზიციაში ვიყავი. ჩემთვის ეს ამაყობა სხვათაშორის. Mașinat opoziția și uicavi. Usamartlovic din Aumdek. Da, ahlat opoziția și uicavi. Usamartlovic din Aumdek. Da, ești halhe vin zdvoi să rahat să-ți la parapops, cartulul ți nevaș. Mașină, naționalul, modzrovic, tabalir golebic, eurebe, eurebe, titk mi suhuela. Erti origamul a clesis gardat, grevandeli deputația și uavi rot. Naționalul, modzrovic, tabal trăși, Da, dres, საერთოდ ხელი ხელზე რო არ დაუდოთ, თითი-თით რო არ დაუდოთ, იმ ხელისუფლებას ებრძვია ნაკიდან. Და საქმეც მაგაშია, რომ ამათ აუცილებლად მოუწევთ პასუხისგებლობა ყველა ვარიანტში, ლექსოზეც, მიშაზეც, ლევან ბერძენიშვილზეც და ყველაფერზე. ეს სისტემური დანაშაულია უკვე. ეს არ არის რაღაცა აგულანთებული პატრიოტების თემა რა. დაგეგმილი არა ხა ეჭვი არ მეპარება რომ სუსი გეგმავს ამას. სხვათაშორის იმაზე შორს ვეღარ მიდიან უკვე რა. მათი პროპაგანდა არის კუნთებზე იყურება და ყველას დიდი წარმატებული ბჭყალებში პროპაგანდისტული ბოლო თემა ქონდათ ელტონ ჯონის ორიენტაციის საკითხი. რა დღეში არიან ხვალზე. მაგ ორიენტაციის თემებზე
მოგვიწევს საუბარი გადაცემაში. ყველაზე ცუდ სიზმარშიც კი რთული წარმოსადგენი იყო, რომ საქართველო-უკრაინის ურთიერთობებში, აი დიპლომატიური გამყინვარების ფაზაში შევიდოდით, რომლის იქითაც ალბათ უკვე საერთოდ ამ დიპლომატიური ურთიერთობების გაწყვეტა. Ძალიან მძიმედ და რთულად ახსაქმელია ეს ყველაფერი უკრაინის მდგომარეობის გათვალისწინებით და ქართული საზოგადოების უკრაინისადმი განწყობების თვალსაზრისითაც. Რას დავაბრალოთ და ვის დავაბრალოთ ის, რა მდგომარეობა ის ახლა ჩვენ ვართ? Георги араფერი მოულოდნელი არ იყო ამაში, დინამიკა იყო ასეთი, რომ საქართველოს და უკრაინა უბრალოდ საქართველოს ხელისუფლების დამოკიდებულება უკრაინაში მიმდინარე პროცესების მიმართულებით უკეთეს პირობებში, უკეთე ძალიან თითიდან გამოწვეული არის, ეს არის რუსეთისადმი პოზიტიური ნეიტრალიტეტი, არსებობს ასეთი ნეიტრალიტეტი. რუსეთისადმი პოზიტიური ნეიტრალიტეტი. Მაგრამ დროთა განმავლობაში თან მითუმეტეს ომის მასშტაბების გაზრდის შემდეგ საქართველოს ბუნებრივია საქართველოს ხელისუფლება აღმოჩნდა რუსულ ბანაკში. ამას ბევრჯერ გვილაპარაკია მეც და შენც და არა მარტო ჩვენ, რა, რომ საქართველოს დინამიკა არის რუსეთის მოკავშირეობა. Და საბოლოო ჯამში ეს მივიდოდა აქამდე. Არაფერი არ გამკვირვებია, მე მიკვირდა აქამდე რო არისო. Და ეს ყვავილებია ჯერ. ძალიან დაუმძიმდება ქართულ ოცნებას. ქართული ოცნება ორ სკამზე ვეღარ დაждდება, კი სერს მოიტახავს, იმიტომ ის ორი სკამი გაიშლება. Და როგორც ხდება ხოლმე, განსაკუთრებით ომების დროს. ომის დროს უნდა ირჩიო მხარე და ბანაკი. ომობ, არ მომობ, მაგრამ არც ერთი უკრაინის გარდა, რომელიც სახელმწიფო ომობს ახლა, არა ყველა ეხმარება. Აი რო იძახიან ომის მეორე ფრონტის გახსნა უნდოდა თუ უკრაინელებსო. მარტივი მაგალითი მოლდოვა. გეოგრაფია ხელს უწყობს და ყველაფერი. იქედან ერთ სისხლიერი და ერთ ხორციელი რუმინეთი, ნატოს წევრი და აქედან უკრაინული მასები. Რა უშლიდა ხელს, რომ უკრაინის არმია შესულიყო დნესტრისპირეთში და გაეწმინდა იქიდან რუსული იმიდან, რა ქვია, ავადმყოფობიდან რუსული ჯარი რო დგას იქ. Რატო არ შედის? Თუ მანდამაინც საქართველოს იმედზე იყო უკრაინა. Რაც უფრო დრო გავა ამათი პროპაგანდა, რომელიც აწყობილი იყო სრულ დემაგოგიაზე, შინაარსობრივად. Სრულ დემაგოგიაზე და ქვენაგრძნობებით რუსეთის მხარეზე ყოფნით, აბსოლუტურად ჩამოეშლებათ ამათ. Მე აფერი არ გამკვირვებია. Და ეს უბედურება ჩვენი ქვეყნისთვის თუ ბედნიერება, ამას მომავალი გვაჩვენებს, იმიტომ რომ ხანდახან ჩვენ ქვეყანას შხაპი ჭირდება, ცივი. Სააგაშვილზე რეაგირებას რო გააკეთებდნენ უკრაინელები, ამას რა თუნდოდა ბევრი გამოცნობა. Და არა მარტო უკრაინელები ახლა, მოწოლა აწინახონ. იმიტომ რომ უკრაინა განსხვავებით საქართველოსგან გეოპოლიტიკური სუბიექტი გახდა. Ჩვენ ობიექტი ვართ. ჩვენზე ზემოქმედებენ. ჩვენ არაფერზე გავლენა არ გვაქვს. Აბსოლუტურად, როგორც ქვეყანა, ფუნქცია დაკარგული სახელმწიფო ეს. ქვეყანა არსებობს, აუ, კულტურული ერთეული. უკრაინა არის ერთ-ერთი მთავარი გეოპოლიტიკური სუბიექტი მსოფლიოში. დაუკვირდით მათ დამოკიდებულებას დასავლეთთან. ისინი კარნახობენ დასავლეთს, წინადადებებს და შექმნილ ვითარებას და არა დასავლეთი. მათ შორის ალბათ დასავლეთი ჩემო ღიად ვილაპარაკო. დასავლეთი შერიგებული იყო უკრაინის აგებას. Რომ არა ზელენსკი, უბრალოდ დაიწყო თანამიმდევრობით, რომ არა უკრაინელი ხალხი, რომ არა პრეზიდენტი ზელენსკი და რომ არა გენერალი ზალუჟნი თავისი არმიით. შეგუებული იყო დასავლეთი. ისე როგორც 2008-ში შეგუებული იყო აქა. უაბრაზებთ იმას პუტინს. Მეც ამ ჯგუაზე ვიყავი თავის დროზე. Მეც მეგონა, რომ შეიძლებოდა ომის თავიდან აცილება. Თურმე რას ლაპარაკო? Და სააგაშვილი პოლიტპატიმარი კი არ არის, სამხედრო ტყვეა. სამხედრო ტყვეა. უკრაინელი, უკრაინული ხელისუფლების წარმომადგენელი არის სამხედრო ტყვე პუტინის საქართველოს ხელისუფლების ხელით.
სხვა შორის ეს ტერმინი სრულად ასე არა, მაგრამ როგორც პუტინს პირად ითხოვე პრეზიდენტმა ზელენსკიმ თავის გამოსვლაში. ხო, ნუ ახლა მე უტრირებას ვაკეთებ რა. მარტო პოლიტპატიმარი არ არის მიშა. მიშა არის სამხედრო ტყვე, მიშა არის ამ ომის გამო დაპატიმრებული. თქვენზე რა შტაბეშტილება მოახდინა იმ ვიდეო გამოსახულებამ, რომელიც ყველა ვნახეთ, ხო, ორი დღის წინ მიხეილ სააგაშვილის. Ну, ახლა რო ძიმე, უმძიმესი, მაგრამ მე შემართება არის, მიშა არის შემართება რა. Აქიდანაც მინდა მივმართო რა. მიშა უნდა იყოს ჯამრთელად, იმიტომ რომ სხვათაშორის სააგაშვილი ვერავინ ვერ გაიგო ესა. ზოგი გაერკვიოს ეს სააგაშვილი უკრაინაში მიდის, აქ რჩება ორივე. Orive, იმიტომ რომ გადაება უკვე საქართველოს და უკრაინის ბედიღბალი ერთმანეთ. Მარტივი მაგალითი არის აგერ. აზერბაიჯანი თურქეთი. 30 წელი ვერაფერს ვერ მიაღწია აზერბაიჯანმა ყარაბაღის მიმართულებით. განცხადებები, გაეროს დადგენილებები, ევროკავშირი, ეუთო, რავი, ყველაფერი, რასადაც რა იკითხება. პარიზის ფორმატი და ასე შემდეგ. მოძებნა რეალური ძლიერი სამხედრო სახელმწიფო რეგიონალური ლიდერი, ერთ სისხლიერი თან. ერთი მოდგმის არიან, ყოველ შემთხვევაში ასე თვლიან ისინი, თურქული სამყაროს ნაწილი არიან. ჩაატარა 48 დღეში. მორჩა ყველაფერს. Ai მე ასეთი წარმომიდგენია უკრაინა, მომავალი უკრაინა, ძლიერი სამხედრო სახელმწიფო. Ჩვენ მეგობრები ბევრი გვყავს. Მაგრამ საქართველოს გვერდში დამდგომი ბოლოს და ბოლოს, როცა ან კი ან არა, ყოფნა არ ყოფნა, ხო? ბევრი არ არის ასეთი. Მე რასაც უკვირდები, აი ახლა რო უკვირდები, რაც უფრო ახლოს არიან ერები რუსეთთან, მით უფრო მამაცები არიან. Რაც უფრო შორდებიან რუსეთს ერები, როგორ ჩანს შორი მარძილიდან უფრო საშიში ჩანს რუსეთს. Არც ესტონელები არიან მილიონი, არც არიან 900,000 არიან. ესტონელები, ლატვიელები, ფინელები. Მე რამდენჯერ შვება ამას ფინეთი. Რუსეთის იმპერიაში სამი სამეფის ნაცვლი იყო: ფინეთი, პოლონეთი, საქართველო. ფინელებმა თავი დაიცვეს, პოლონელებმა თავი და კაბილები დააყრევია პილსუცკი ვარშავასთან იმას, ტუხაჩევსკის და იმას, წითელ არმიას. Არავინ არ იცის აქ ეს. უძლეველია რუსეთი. ჩვენ არა. ბენშევიკებმა არაფერი, კაცო. Რა მოხდა? Ჩვენ წავედით, ისინი მოვიდნენ. იმიტომ თვლიდნენ, რომ ბენშევიკიც და ბოლშევიკიც ერთი განაყარი იყო. Машин ორივენ ერთად იყვნენ. Ჯერ გაყოფილები არ იყვნენ, ილიას რო გამოუყვანეს, ისა რა ქვია, წირვა და რომ მოკლეს. Машин დამთავრდა საქართველო. ილიას კვლელობით, როცა ეროვნული იდეა ჩაანაცვლეს სოციალური ბოდვებით. Მუშათა კლასი იყო 20,000 საქართველოში და იმაში რა ქვია, სოციალ-დემოკრატიულ პარტიაში მე მგონი 80,000 კაცი იყო. პარტიისეური კი. ეს არის იქიდან იწყება ჩვენი კისრის ტეხა. Და ახლაც იგივეა. მიშამ შემოიტანა ახალი ფორმაცია. უკრაინა რო საქართველოს ერთ-ერთი იგივეა. Და არჩევანიც, აი თუ გინდა სიმართლე და თუ ვინმე საინტერესო. სააგაშვილი გამოვალდგო, ვინ არის გამოვალდგომარეობა? სააგაშვილს მანევრის საშუალება აქვს. ახლა ვისა აქვს? ვისა აქვს? უნდა უკრაინა, უნდა ევროპა, უნდა საქართველო და სინამდვილეში ეს ერთია უკვე. Ამას ვერ გებულობთ. პოლიტიკოსი რო ხარ, უნდა დაინახო პროცესი რა მოდის. მოდის უკრაინის და საქართველოს სამის დღემჩიო თხუბისალობა. სამის დღემჩიო. ასე იქნება. ომი რო დამთავრდება და ტრილიონ დოლარზე მეტი არის უკვე დაფიქსირე, ტრილიონ 200 მილიარდი დოლარი უნდა ჩაიდოს გრძელვადიანად უკრაინაში. ეს ქართველი ბიზნესმენები რო დარბიან ამ იმაში რუსეთში და ორ სამ კაპიკად მანქანის ნაწილებს ყიდიან და რაღაცა ჩიპებს ყიდიან. ძვირფას მეგობრებო, არავითარ სურვილი არ მაქვს, მაგრამ რატომღაც გონია რომ უკრაინელები მერე სიას მოითხოვენ, ვინ თანამშრომლობდით რუსეთთან? Და დააქცეულ რუსეთთან რა უნდა გააკეთოთ, როცა მდიდარი უკრაინა იქნება? გეოპოლიტიკური ცვლილება, გადაადგილება მოხდა. მოსკო ვიმეორებ ისე, ვინც არ იცის და მინდა რომ გავაგებიო რა. ძვირფასო მეგობრებო, აღმოსავლეთ სლავების ცენტრი მოსკოვიდან ბრუნდება კიევში. თავის აკვანს უბრუნდება. კიევი მოსკოვზე უფროსი არის 700 წლით. ეს იგივე ახა თბილისში რომ ცხეთას აუხირდეს რა, რომ ეს შეიძლება უფრო ძველი ვარო.
და შენგი არა მე მომნათლეს ისო საქართველო. იგივეა. Pechoris Laura are, Tavari Sagardeni, Agmosavlet Slavia, Gadmodis Ukrainash, Ketteba Uzarmazari, Agmosavlet Evropuli Samkhedro Politikuri da Ekonomikuri Ertoba, Ukrainisa da Polonetis Kherkhemalit. Ez khortsat cheiskhams, Belorussia, Baltiispireti, Moldova, Chekheti, Slovakia, Agmosavlet Evropa, Akhali Evropas ro ezakhe, rogor ari es Akhali Evropa ar vitsi. Magram ase ezakhia. Amas მოკავშირეებად უმდიდრესი სკანდინავიური ქვეყნებიდან თლიანად ანგლოსაქსური სამყარო. Მეტი რა გვინდა ხალხო? 3000 წელია ვომობთ გადარჩენისთვის და მოგვადგა აგერ კარზე. Მოგვადგა ფარნავაზის, ქუჯის, ვახტანგ გორგასლის, ორივე ფარსმანის, ბაგრატ მესამის, დავით აღმაშენებლის, თამარმე ყველა ილიას სულ ყველას დიდი ოცნება რომ დაუბრუნდეთ ჩვენს ოიკუმენეში, რასაც დასავლური ცივილიზაცია ჩვენ ნაწილი კი არა ვართ, პერიფერია, კაცო, ყველაზე არქაული ნაწილი ვართ. Ყველა საფუძველი ვარ ჩვენ ევროპული ცივილიზაცია. ჩვენგან აღმოსავლეთით ღვინო არ იწურება. Არც ერთ ხალხში. Და ჩვენგან დასავლეთით მთელი სამყარო არის ამისი, იმიტომ რომ ღვინო, წითელი ღვინო, საერთოდ ღვინო, ყურძენი ძალიან ძლიერი თემატიკა არის ქრისტიანულ სამყაროში. Უძლიერესი. Მაცხოვრის სისხლია საერთოდ. Კიდე არ ახსუბერავენ იქა. Da, ვერც მიხვდები არა სხვაობა კარგვინოსა და ცუდგვინოს შორის. Თოდე ეთყობათ აქა. Გაიგეთ ეს რომ ბრუნდებით ჩვენს ცივილიზაციურ გარემოში, ნორმალურ გარემოში, სადაც უსაფრთხოება, სადაც ჩვენი შვილების მომავალია უზრუნველყოფილი, სადაც ჩვენი პენსიონერები არამოწყდებიან შიმშილით. Იმიტომ რომ ვალდებულებებია იქა. Ვალდებულებები საკუთარ ხალხთან, რომელიც დაიწყებული აქვს დღევანდელ ხელისუფლებას. Გაიგეთ, დიდი პროცესი მიდის. Თუ არა აგერ ვარ, მე აგერ არის გიორგი, აგერ არის ეს ტელევიზია და აგერ ახართ თქვენ, ვინც მომჩერები ხართ. Გინდათ გულშემატკივარ ვარ და გინდა ისა მოწინააღმდეგე. Უკრაინა იქნება ჩვენი უსაფრთხოების გარანტი. Სამხედრო თვალსაზრისით. Გაიგეთ ესა, რაღაცა შეისმინეთ და არა ბიძინა. Sunt vuduistები არიან, რა, გიორგი, აი ორი წუთი თუ მაქვს მომეცი, რა. Აი ვუდუს კულტი უნდა მოუყვე ესა, რა. Არა, მოუყევი, უბრალოდ ბარ ბოლო კითხვას დაგისვამ და მე მგონი ჩაჯდება. Ვუდუ როგორ მივაბა მე? მიაბა აუცილებლად. Კი, არ გამიჭირდა. დღევანდელი ქართული უცხოს. Randomi mehelit, randomi mehelit tamashobs kubas ruseti dghe sakartveloshi. Kho. Matchors erti kheli da sakmaot tslieri shesakhedavat. Uprosor da agresiulobis kharisxit me vitqodi. Es aris am konservatorul narrativze chven sazgvadobis im natsilis saerto fantastikis sfero. Shekhvana რომელიც ზოგადად ტრადიციულ საზოგადოებას წარმოადგენს, აქვს ძალიან ბევრი ისტორიული ტრავმა, რაც უკავშირდება მისი როგორც მცირე ერის იდენტობის გადარჩენას, უკავშირდება ქრისტიანულ კულტურას, უკავშირდება იმას, რაც საუკუნეების განმავლობაში შეგვიქმნა. ქვეყანას, კულტურას. აი, ამ კუთხიდან ნაწილითაც ჩდება მაგაში ვუდუ. გააგრძელე და აღარ შეგაცვლა. აღარ არის საქმე. კონსერვატიზმი რას ნიშნავს? Მოკლედ, ნიშნავს შენახვას, გადანახვას, გაფრთხილებას, კონსერვი იქიდან მოდის სიტყვა, მარტივად რო აუხსნა. კონსერვაცია. ხო, კონსერვაცია, შენახვა. მაგრამ შენახვა ყველაფრის კი არა, ხალხო. რაც საჭიროა იმისი შენახვა. Თორემ ქართულ ტრადიციებში აღმოსავლეთის აღმოსავლეთ საქართველოს თიანეთში მაგალითად წერზე მაჯის მოჭრა იყო ახლა რა, ეს ხორნა დავტოვოთ არა? იმედი მაქვს რომ ამაში დამეთანხმებით. Magram არის თავარი რა კონსერვატიზმი სხვანაირია ბრიტანული სხვანაირია ევროპული სხვა ბრიტანული მაგალითად ეკლესიას არ გულის ხმობს და რელიგიას ხო ანგლოსაქსური კონტინენტური კონსერვა რა აი როცა არის საუბარი ვიცავთ ვიცავთ ღმერთს ჯერთი თქვენი დასაცავი რა ჯერს ღმერთს თქვენი დასაცავი რა ჯერს ერთადერთ კაცს ჰქონდა ტიტული მესიის მახვილი დავით აღმაშენებელს და მერე სიკვდილის წინ დაწერა გალობანის სინანულისან. თქვენ საიდან აქვთ ამდენი ამპარტავნობა, რომ უფლისწნება გამოიცანეთ, რომ მიშა შვილდაძე გალახოთ?
Sai da nahart, am nairiseni, rakuia, am partau nebi. Hvelaze didicodva, Kristianova, ez gasavlat matskhovarma. Ros usti dačagre daeskhita zurgidan, jogat. Kartul traditsiebi egari, tsakceuls ar utqavnen. Kartul jidaobash tsakceuli jidaoba ar ar. Saidan moidan sad gaigzardet. Vin gitkhrat. Ojaxi, romel ojaxs elaparakob, tkhotsebi. Tkveni bizina ro qvelas gismend, tkveni ojaxis tsevrebs. Unitazebze ro mosasmeni aparatebi aks daqenebuli mtavgatsebul Liluashvilis. Tu eklesiis mkhardaqera da sapatriarkhos iza ro qvela mgdeli chazerili qavt qvelanair formashi. Es ari tkveni konserv, vis atqvilert. Sa jerti sakartvelos istoria aritsit, katsobriobis istoria aritsit, mezoblebis istoria aritsit. Rats aritsit imas ras ichebebt. Kartveloba iqo sheupavari omi. Avis da kargis garcheva. Moqvasis gverdze dadgoma. Tertan shegebeba, khmal da khmal. Da ara pirikit ro auriet am khals tvini. Shishze gakt gatuli li? Da gadaivli sen shishi, danaqaven im tkuen putis, me ra geshveleba. Subta udus mindevrebi khart. Haitshi aris aseti religia moklet vitqvi. Religia zara ragatsa gaugebari is aris nakrebi. Vitom kristianebi arian, mati religia ase ambobs ro ra tkma unda gmerti ari kriste, mara adamianeb tskhovrebashi arerava kaikhania. Dar tavar personaji a garis baroni vaime ra erkva imas damavicna. Baroni Shabati. Shabati ase khuia. Garegnulat ra ari, ari prakit dadis, shlapa akhuravs tavze da qavs zombebis jari. Khorgagoneb shvinmes es baroni Shabat. Bizinas kho araga. Khmerti ki ari, mara shors ari. Tavari zala bizinas aqs ak. Da zombebi jari qavs. Da mere juvali qavdat isa ra khuia prezidenti diktatori, romelmats gamoatskhada ro me baroni Shabati varo. Da shekmna politsia gaertiana damnashaveebta, ese tsqvar gagonebt rame saarchevno qutebtan. Shida perimetze politsia da gare perimetze iseli kriminali, khuar gagonebt. Shekmna organizatsia politsia da es kriminali gaertiana da darkva tonton makutebi. Makutebs khuar gavnan eseni. Pirdapiri targman shinarsia, shinarsobrivi ari gudiani katsebi. Subta vudus mimdevrebi arian. Tavisi upali, anu baroni Shabatit. Tonton makutebit zagaut, ubnebze zagoleben, misharu gadaiguanez, ik da abgavlebnen tel kolonia, zizei shemtkhovit makutebi khuarekhmen. Amashia sakme. Amitom zalian martivat arraperi saerto, LGBT sebrzuian, LGBT saoks erti dghe. Ესე დანჩენ 364 დღე ლაპარაკობენ LGBT-ზე. Აი გამაგები ადამიანი რო ხარ, დილით რო იღვიძებ, მამაკაცი და სხვის უკანალზე რო ფიქრობ სულ. Თუ ხარ ნორმაზე გამაგებიე. Თუ ხარ ნორმაზე. Თვითონ ხო არ ეწევიან შემთხვევით. Პროპაგანდას. Ამიტომ დამთავრდა თქვენი ამბავი. Დამთავრებულია შეეგუეთ ამას. Gaachni archevani kide gakt, mshvidobiana tsakhvalt, tu zalian tsuda tsakhvalt da qelas didi msajuli. Tavisufali kartuli sasamartlo ki ar ikneba, romelis autsileblat ik. Istoria gagamatrakhebt da tavs moqvetavt. Da tavmoqvetili personazhebi sakartveloshi, bevri qvaws. Ik iknebit, imtoro sakartvelos istoria ari grandiozvali sheupovari omi did ghalatsa da did tavganzirua shoris. Ყოველთვის ასე იყო და ახლაც ასე ვართ. Და ქართული ოცნების მომხრეებს რომ ორჩებით ჩემს ლანძღვაგინებას, მე დაფიქრდით ჩემ ლაპარაკზე. Ემან ზომბები და მაკუტები არ აღმოჩნდეთ.
Adlobă, Guvas. Adlobă, dar sună bulvar, dar eu am delit ters, beurina, haus, gada, hoivitat, maciuris, cartuliot. Be, dacă avem bulvar, upașo, canatlebit, cartuliot, snevis, mom hrebis. Ce-ți mai exact, mi-ai spus? Ei, didi se amonim, tu tot ce-ți mai spus. Ce-ți mai spus? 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 Ce-ți Cuba Sanichidze, tradițional, cu o altă interesă, de musasmeni, ce-i în studii, dar în Madlubas, eu nu-i mai scansă cu trebuie.